ეკოტურისტული მეურნეობა Melanian Vintage Guesthouse დაარსდა 2018 წელს. სასტუმრო მდებარეობს გურჯაანის მუნიციპალიტეტის პატარა მთიან სოფელ Melanში. დღეისათვის გვაქვს 4 ნომერი, 12 ადამიანის მასპინძლობა შეგვიძლია. ეკოტურისტული მეურნეობა თავის თავში გულისხმობს იმას, რომ აბსოლუტურად ყველა მომსახურება და შეთავაზება დაფუძნებული არის ეკო და მწვანე პრინციპებზე. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი მდებარეობა გვაძლევს საშუალებას და შევთავაზოს, როგორც ვთქვათ, ლოკალური სამზარეულოს დეგუსტაცია მასტერკლასები, ამავდროულად კომუნის ირგვლივ, ანუ ჩვენ გესთაუსის ირგვლივ გვაქვს ულამაზესი ხეობა, სადაც ასევე შეგვიძლია, რომ ეკოსათავგადასავლო მარშრუტი, ლაკმის ხეობის მარშრუტი შევთავაზოთ. ჩვენთან მოსულ მომხმარებელს უნდა დახვედრო და საუზმეზე ეს ჩაები. დღეისათვის მომხმარებლის ინსპირაციით უკვე ბრენდირებულად გვაქვს წარმოებას ჩაშვებული, ურთიერთობა გვაქვს ასევე კონცეპტუალურ დაყიდვების ობიექტებთან, მაგალითად სოფლიდანჯი და ასე შემდეგ. ეს არის სცენარი ასკილი, რომელსაც საკმაოდ აქტიურად ვიყენებთ ჩვენს ეკოტურისტულ მეურნეობაში. გაზაფხულის პერიოდში, როდესაც ასკილი იწყებს ყვავილობას, სწორედ იმ პერიოდში ვაგროვებთ ასკილის კოკრებს, რომლისგანაც ჩვენს განსაკუთრებულ ჩაის ასკილის კოკრების ჩაის ვამზადებთ. ახლა, რადგან შემოდგომაა, ეს უკვე ნაყოფის სახით არის წარმოდგენილი, შესაბამისად ამ პერიოდშიც ვაგროვებთ და ვაყენებთ ტრადიციულ ასკილის ჩაის. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მდინარე ლაკმის ხეობაში, ვხედავთ ულამაზეს ლაკმის ტბებს და რამოდენიმეჯერ ვახსენე უკვე, რომ Melanian Vintage ეკოტურისტული მეურნეობა თავის სტუმრებს თავაზობს ეკოსათავგადასავლო მარშრუტებს და ტურებს და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტური და მარშრუტი, რასაც თავაზობთ. და აუცილებელია მინდა ვთქვა, რომ სწორედ ეს მარშრუტი ჩვენი ინიციირებით იქნა მარკირებული და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია, რომ ჩვენი დახმარებით და ჩვენს გარეშეც იმოგზაუროს და აღმოაჩინოს ეს ულამაზესი ხეობა.